ჩავთოთ ჩვენი მეგობარი. კი, ჩართვის დრო არის ჩვენს ეთერში. თორცდები ხაზზე არის კოკა ნიკოლაძე. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მადლობა. მადლობა ჩართვისთვის, კოკა. შესავასო მაყოლებელს წარუდგინეთ შენი თავი და შეგიძლია ვთქვა უფრო ცლად გითხრა, რა საქმიანობ ამჟამად, შენ ხარ მუსიკოსი, ვიცით. კომპოზიტორი ასევე და კომპოზიტორი და სად მოღვაწეობ, რას მოღვაწეობ და რა პროექტებით ხარ დაკავებული გისმენთ. მადლობთ. ვცხოვრობ ნორვეგიაში, წერ მუსიკას, განათლებით ვარ კომპოზიტორი, მაგრამ რომ გითხრათ, რომ ტრადიციულ საკომპოზიტორო კულტურას მივდევთქო, მოგატყუებთ. ანუ ძირითადად მუსიკა ჩემს არის შემოქმედებითი პროცესი, ასე რომ როგორ გითხრათ, პროექტებიც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, ის პროექტები, რომელსაც ვაკეთებ. შეიძლება იყოს ტრადიციული ტრადიციული სახით ნაწარმოების დაწერა ფანქრით ფურცელზე, შეიძლება იყოს ინსტალაცია, შეიძლება იყოს, არ ვიცი, ინსტრუმენტის გაკეთება და ასე შემდეგ. მოკლედ შემოქმედებით პროცესში ვარ. ლიტავრებისა და ელექტრონიკისთვის ესეთი პროექტი გაქვთ გაკეთებული, ხო? ანუ ელექტრონული მუსიკის მიმართულებითაც მუშაობთ, არა? თქვენს ხმით, ხო, ალბათ რაღაც ესეთ გერას და საუნდზე მუშაობთ, ხო? კი, იცით რა არის, ანუ სანამ ნორვეგიაში ჩამოვიდით, მანამდე გერმანიაში ვცხოვრობდი, იქ ძირითადი ფოკუსი სწორედ ამაზე მქონდა. ანუ იქ ფოკუსირდებოდი სინთეზზე, ახალი ჟღერადობების შექმნაზე და ძირითადად ამას ვიყენებდი საკუთარ ნაწარმოებებში. ეს იყო განუყოფელი ნაწილი ტრადიციული კომპოზიციის. ანუ ჩოლებრივად მუსიკას, როდესაც წერდი, ამ მუსიკას თან ახლდა საკუთარი ინსტრუმენტი, ან რაღაცა, არ ვიცი, ელექტრონული დეტალი, მოკლედ, რომელიც მისი განუყოფელი ნაწილი იყო და ეხლა ამ ბოლო დროს ძალიან დავინტერესდი hardware-ს, რასაც ვეძახით, აი ამაზე მუშაობით, მოკლედ, რა ძალიან საინტერესო პროცესი არის და ეხლა უკვე ამ მიმართულებით ვცდილობ რაღაცეები გამოვიძიო. კოკა, თქვენ ასევე ორკესტრულ კამერულ მუსიკასაც ქმნით რამდენადაც, ვიცი, თუ გაქვთ რამე მიმდინარე პროექტები, თუ საქართველოში თუ მუშაობთ ქართველ მუსიკოსებთან, ან რაღაცის მოსმენა თუ შეგვიძლია, მაგალითად თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მაყურებელს რომ დაუტოვოთ. იცით რა, ანუ ძირითადად ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებს რაც შეეხება, ძირითადად, ანუ რაკმე ორკესტრობას რაც შეეხება, ძირითადად ჩემი ნაწარმოებები მაინც სხვადასხვა ანსამბლებისთვის არის დაწერილი. ეს შეიძლება იყოს ანსამბლი და უშუალოდ საორკესტრო მუსიკა. ძალიან გატაცებული ვიყავ მუსიკალური თეატრით და ორი მუსიკალური თეატრი მაქვს, ასე ვთქვათ, დაწერილი, ანუ კამერულ ოპერას ვეძახით ამას. დიახ. მაგრამ პრინციპში, ანუ როგორ გითხრათ, როგორი ტრადიციულიც არ უნდა იყოს შემადგენლობა, ძალიან მიყვარს რაღაცა ახალი დეტალის ჩასმა ამ შემადგენლობაში და ეს ყოველთვის არის, ყოველთვის იყო ელექტრონული დეტალი, ანუ ეს ყოველთვის უკავშირდებოდა ელექტრონიკას. ეხლა ამ ბოლო დროს დაინტერესდი ძალიან აკუსტიკური, სრულიად აკუსტიკური ფენომენებით, მაგრამ მოგეხსენებათ, ანუ დაუშვეთ, როდესაც დიდი ხანი ტრიალებ რაღაც ესთეტიკაში და ელექტრონიკა არა მხოლოდ შესაძლებლობა და ფიზიკა, არამედ ასევე ესთეტიკაცა. აი, ისეთ აკუსტიკური ინსტრუმენტებით ვცდილობ, რომ ის ელექტრონული ესთეტიკა წამოვიღო თან. ასე რომ აი დაახლოებით შეიძლება. კოკა, ჩართვამდე ჩვენ ვაჩვენეთ შვედური ჯგუფი, საკმაოდ საინტერესო ინსტრუმენტი შექმნა ამ შვედურმა ჯგუფმა, რომელიც ვინთერგათენ ესე ქვია ამ ჯგუფს. თქვენს გააკვირეთ, ასე ვთქვათ, ქართველი Facebook მომხმარებელი ძირთა, თქვენი ბოქსით, რომელიც შექმნით, ასე თქვენი ჰობი არის, რომელსაც თავისუფალ დროს უთმობთ, ხო? აი თუ შეგიძლიათ ამ ბოქსის შესახებ მოგვიყვეთ, ვიცი რომ რამდენიმე გაქვთ კიდევ დაგეგმილი სამომავლოდ. დიახ. იცით რა არის, ეს ბოქსი ძალიან სპონტანურად გავაკეთე, იმიტომ რომ მიზეზი არის სასაცილო საკმაოდ. ეხლა ვმუშაობ ჩემ PhD პროექტზე, რომელიც არის აბსოლუტურად თეორიული. დიახ. და როდესაც დილის საათებს ვუთმობ თეორიულ მუშაობას, მე მჭირდება რომ
რაღაცა პრაქტიკულიც გავაკეთო. Და პრაქტიკულში გულისხმობ უკიდურესად პრაქტიკული. მაგალითად, არ ვიცი, გავხერხო, გავქლიბო, მოკლედ, ანუ რაღაცა ბურღი ვიშმარო და ასე შემდეგ. და მივაკვლი ასეთ ადგილს, ეს არის მოიხსენებათ hacker space-ები და ასე ვთქვათ maker space-ები ძალიან გავრცელებულია ევროპაში. აქ ოსლოშიც არის ერთი ასეთი space-ი, რომლის წევრიც ვარ და ხელი მიმიწვდება საკმაოდ ასე ვთქვათ ისეთ ტექნოლოგიაზე, რომელზეც არ ვიცი მარტო ქარხანაში თუ მიუძლებათ ადამიანებს ხელი. ასე რომ აი იქ ყოფნის პროცესში და აი ამ ასე ვთქვათ ხელით რაღაცის კეთების პროცესში მე ვიფიქრე რომ საინტერესო იქნებოდა რაღაცა მუსიკალური ყუთის აბსოლუტურად მექანიკური მუსიკალური ყუთის გაკეთება და ეს არის პირველი. ეს არის აბსოლუტურად აკუსტიკური ხისგან გაკეთებული ყუთი, აი ფიცრებისგან და რამდენიმე მეტალის ნაწილი აქვს, რომელიც ასევე მექანიკურად შეიძლება ამოქმედო. და უკრავს რაღაც რიტმს, მოგით. შეიძლება ჩვენ გავუზიარებთ მაყურებელს ამ ვიდეოსაც. კოკა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა და ბოლოს წარმატებას გისურვებ. ბუნებრივია, ყოველთვის მისასალმებელია ექსპერიმენტები განსაკუთრებით მუსიკაში და თუ აქეთ მოხდები სიამოვნებით გეპატიჟებით ჩვენს ცოცხალში, ცოცხალ სესიაში მონაწილეობის მისაღებად.